მოგესალმებით. არ ვიცი დღევანდელი ჩვენი საუბარი რამდენად შეიძლება რომ იყოს თერაპიული, ასე ვთქვათ ეს თემა რამდენად შეიძლება იყოს თერაპიული და ეს გმირი, ვიზეც მე შევეცდები რომ დღეს ვისაუბრო და მე კი ვისაუბრებ დონ ჟუანის შესახებ, ძალიან არაერთგვაროვანი პერსონაჟის შესახებ, რომელიც მისი არაერთგვაროვნების მიუხედავად ან სწორედ ამიტომ არის ძალიან პოპულარული და ძალიან მიმზიდველი მრავალი ნიშნით პერსონაჟი მწერლებისათვის, კომპოზიტორებისათვის, მკითხველებისათვის და არის ისეთი პერსონაჟი, რომელიც ანტიგმირია. ეს არ არის გმირი, ეს არ არის ცალსახა გმირი შემკული ასე ვთქვათ, სხვადასხვა მორალური ღირსებებით და სწორედ იმიტომ რომ ის არ არის მორალური ღირსებებით შემკული, სწორედ ამიტომაც არის შესაძლოა საინტერესო. ის ამორალურია და ამიტომ შესაძლოა, ამიტომაც მას ეტრფის უამრავი ადამიანი. სწორედ ამ ამორალურობის გამო. მაგრამ ეს ამორალურობაც ძალიან ისეთი პირობითი რამ არის, როდესაც დონ ჟუანზე ვსაუბრობთ. არსებობს მრავალნაირი დონ ჟუანი. არსებობს, ასე ვთქვათ, უამრავი ვერსია დონ ჟუანისა, პროსპერ მერიმე თავის ერთ-ერთ შესანიშნავ მოთხრობაში სულნის ალხინებლისანი ის საუბრობს სწორედ დონ ჟუანის, ანუ დონ ხუან დე გარსიას შესახებ, ანუ ერთ-ერთი ჰიპოსტასის შესახებ დონ ჟუანისა და ის მას ადარებს იუპიტერს. მრავალსახოვან იუპიტერს, რომელიც შეიძლება ყველგან იყოს და ასე ვთქვათ, უამრავი აპოკრიფი არსებობდეს დონ ჟუანისა, ისევე როგორც შეიძლება რომ იუპიტერი გარდაისახოს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა არსებად, ადამიანად, ცხოველად თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, რაღაც ადამიანური და ცხოველური არის დონ ჟუანშიც. და სადაც ეს ელემენტებია, სადაც ინსტინქტის ელემენტებია წამყვანი და დონ ჟუანი კი სწორედაც რომ იმგვარი ინსტინქტის მატარებელია, სადაც მთავარი ღირებულება ეს არის სიცოცხლის ღირებულება. ანუ სადაც სიცოცხლის უპირატესობა და ბედნიერება, რომელსაც გვანიჭებს სიცოცხლე, ამ სიტყვის ძალიან ისეთი ფართო და ძალიან კონკრეტული გაგებით, ეს არის უმთავრესი, ასე ვთქვათ, პატივი და შესაძლებლობა, რომ ადამიანმა გამოხატოს თავისუფლება. ანუ ის იყოს თავისუფალი მორალისგანაც, მათ შორის, რადგან სიცოცხლე არის ის მთავარი ღირებულება, რომელიც უგულებელყოფს შესაძლოა მორალსაც. ამიტომ სადაც არის ეს სიცოცხლე როგორც უმთავრესი, ვთქვათ, ექსტრემალური ფასეულობა, იქ ბუნებრივია, სადაც არსებობს ექსტრემალურობა და სადაც არსებობს ექსტრემალური სიყვარულის შესაძლებლობა და დონ ჟუანი სწორედ ასეთია. იქ არსებობს ბუნებრივია, იქ ჩანს და იქ ჩნდება სიკვდილიც. ანუ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ დონ ჟუანზე, ჩვენ ვლაპარაკობთ სიყვარულზე, ჩვენ ვლაპარაკობთ მორალზე ან ამორალურობაზე და ჩვენ ვლაპარაკობთ ცხადია სიკვდილზეც. ანუ, სადაც გაჩნდება დონ ჟუანი, იქ გაჩნდება სიკვდილის რაღაცა მნიშვნელოვანი სიმბოლოც. პროსპერ მერიმეს შემთხვევაში ეს არის სიკვდილის ხატება თვითონ დონ გარსიასათვის, როდესაც დონ გარსია დაინახავს თავისივე დაკრძალვას და მისთვის ეს არის განსაკუთრებული ხილვა, როდესაც რაღაცნაირად დისტანციურად დაინახავს, როგორ შეიძლება რომ ფიზიკური სხეული მოკვდეს და ის კი არსებობდეს. მაგრამ რა კი მხოლოდ ერთი ვერსია არ არის დონ ჟუანისა და მე კი განსაკუთრებით კი მინდა შევაჭერო ერთ და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვან დონ ჟუანზე თქვენი ყურადღება, თუმცა ამასთან უნდა მივიდეთ და გულისხმობ მოცარტის დონ ჟუანს, ანუ დონ ჯოვანის, მოცარტის შედევრს, ოპერათა ოპერას, როგორც მას უწოდებენ, რომელიც მოცარტმა დაწერა 30 წლის ასაკში. პრინციპში ეს არის ერთგვარი კვინტესენცია დონ ჟუანებისა, რომელიც მოცარტის გენიამ თავისი მუსიკის და ხედვის წყალობით რაღაცნაირ უცნაურ სრულყოფილებამდე და ესე ცალსახა უბრალოდ სრულყოფილებამდე მიიყვანა. ხო, არის ასე ვთქვათ, არსებობს
ტირსო დე მოლინას დონ ჟუანი, არსებობს დონ ჟუანი, თქვათ მოლიერის, რომელიც ძალიან საინტერესო დონ ჟუანია და ალბათ მოცარტისათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შთაბეჭდილება სწორედ მოლიერის ვერსია არის დონ ჟუანისა და შემდგომ უკვე მოგვიანებით უკვე ბაირონის დონ ჟუანი, რომელიც ასევე რაღაც ერთი დემონურ სტიქიური პერსონაჟია, ასევე ერნესტ თეოდორ ამადეუს ჰოფმანის გენიალური გერმანელი მწერლის დონ ჟუანი, რომელიც უსმენს მოცარტის მუსიკას და სადაც ის ეძებს მოცარტის მუსიკიდან თავისი ესე ვთქვათ ცხოვრების პასუხებს ამ მუსიკაში ცდილობს რომ იპოვოს პასუხი და ასე შემდეგ არის აგერ თუნდაც ძალიან შედარებით თანამედროვე უпростоრად კი დღესაც ნობელის პრემიის ლაურეატი და ძალიან უცნაური თავისი პოლიტიკური შეხედულებებით ასე ვთქვათ გამორჩეული პეტერ ჰანდკეს დონ ჟუანი, ასევე რომანი და სოციალისტის დონ ჟუანი, ჰანდკეს დონ ჟუანი თბილისშიც კი ხვდება და პატარზან სიტაცებს ქორწილიდან. ერთ სიტყვით უამრავი დონ ჟუანია. უპირველესი ყველაზე საინტერესო დონ ჟუანი ერთ-ერთი სანამ მოცარტამდე მივალთ და სანამ მოცარტის ლიბრეტისტამდე მივალთ, ანუ ტექსტის ავტორამდე, რომელთან ერთადაც მოცარტი მუშაობდა დონ ჟუანის თემაზე, ეს კაცი კი გახლავთ ლორენცო და პონტე, ძალიან საინტერესო მწერალი, პოეტი და თან აბატი, სასულიერო პირი, ვენეციელი. მანამდე უნდა ვახსენოთ ჩვენ აუცილებლად თავისთავად ცხადია. მოლიერი ჩვენ საუბრობდით მოლიერზე და ტარჭუფზე და ამ შემთხვევაშიც ტარჭუფის მსგავსად დონ ჟუანი იქცა გამოწვევად, ასე ვთქვათ, სწორედ მორალისტებისათვის და გამოიწვია აგრესია მოლიერის პიესამ, ვინაიდან მოლიერის დონ ჟუანი ეს არის მატყუარა, დიახ, მაგრამ ტარჭუფისგან განსხვავებით ის არ არის თვალთმაქცი. დონ ჟუანი გულწრფელი მატყუარაა. დონ ჟუანი გულწრფელი მატყუარაა, რომელიც ამბობს რომ და რომელიც მთელი ასე ვთქვათ თავისი ცხოვრებით ამ კონცეფციას, ამ ფილოსოფიას ატარებს, რომ ყველა სხვა იტყუება, ყველა სხვა თვალთმაქცობს და მე გულწრფელი ვარ იმაში რომ მე ვამბობ, ხო, მე ცუდი ვარ. ხო, ჩემი ნდობა არ შეიძლება, ხო, მე ამორალური ვარ, მაგრამ მე არ ვიტყუები, მე ნიღბით არ დავდივარ. და დონ ჟუანის და მისი შესანიშნავი ასე ვთქვათ მსახურის ასე ვთქვათ დიალოგები და სადაც დონ ჟუანია ისევე როგორც დონ კიხოტზე როდესაც ვლაპარაკობთ, იქვე უნდა ვახსენოთ სანჩო პანსას, ბუნებრივია რომ დონ ჟუანს ვახსენებთ, იქვე ჩნდება მისი მსახურიც ერთგვარი ორეული, კარიკატურული ორეული გმირისა თუ ანტიგმირისა, რომელიც მის სასაცილო იმიტაციას წარმოადგენს, ხო? მიმბაძველს დონ ჟუანისას. ეს არის მოლიერის შემთხვევაში ზგანარელი, მოცარტის შემთხვევაში ეს არის ცნობილი ლეპორელო, ხო? ანუ ადამიანი, რომელიც ტყუპია, ტყუპის სალია შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ კომიკური. თავარი პროტაგონისტისა, თავარი გმირისა ამ შემთხვევაში დონ ჟუანისა. აი ამ მათ დიალოგებში ჩანს და ეს ძალიან სასაცილო დიალოგებია და ძალიან საინტერესო დიალოგებია, თუ რა კონცეფციის მატარებელია დონ ჟუანი და ის კი ამ კონცეფციის მატარებელია, სწორედაც, როდესაც ადამიანები, რომლებიც თამაშობენ მორალისტებს, რომლებიც არიან გარეგნულად ერთგულები და ერთგულება და ღალატი დონ ჟუანთან გადამწყვეტი თემებია, ხო? ვინ არის ერთგული, რა არის ერთგულება, რა არის ღალატი, იმიტომ რომ დონ ჟუანს გაცხადებული აქვს, მე არავის ერთგული არა ვარ, ხო? და დონ ჟუანი კი თავისი ქცევით არ ამხელს, უბრალოდ იწვევს იმ საზოგადოებას, რომელიც გარეგნულად რელიგიურია, რომელიც გარეგნულად პატიოსანია, რომელიც გარეგნულად ტრადიციების მიმდევარია, სადაც არსებობს სისტემა ღირებულებათა, რომელიც სოციალურად გარეგნულად უნდა იყოს დაცული, გარეგნულად უნდა იყოს დაცული და აი დონ ჟუანი კი აი ამ სისტემებს ანგრევს. ანგრევს და სცდის, შეიძლება ასე ითქვას, საზოგადოებას, თუ რამდენად არის ის მართლაც ერთგული ამ გარეგნულად გაცხადებული ღირებულებებისა და ფასეულობებისა და როგორც წესი ეს ასე არ ხდება ხოლმე. ერთ-ერთი მთავარი სკანდალური სცენა მოლიერის დონ ჟუანში, სკანდალური სცენა, ეს არის სცენა მაწანწალასთან, მათხოვართან, როდესაც დონ ჟუანი სცდის მაწანწალას სულს. და მართლაც ის მაცდუნებელია აქ, როდესაც ის თავაზობს ფულს იმისათვის, რომ მან დაგმოს ღმერთი მაწანწალა. და ამბობს, რომ აი აქ არის ფული და მე მაინტერესებს ამდენში გულწრფელი ხარ აქ. საშინელი გამოსთვის წინაშე აყენებს დონ ჟუანი.
მაწანწალას და მოლიერის რედაქციით მაწანწალა შეძრწუნდება, მას შეეშინდება და ის არ დაგმობს ღმერთს და ფულს არ აიღებს დონ ჟუანისგან. და დონ ჟუანისთვის ეს პირველი სიგნალია, რომ შესაძლოა და მოლიერისთვისაც რომ ყველაფერი არ იყოს ახსავსე თვალთმაქცობით. ძალიან შორეულად, მართლაც ალბათ სხვა ოპერიდან შეიძლება ითქვას, რომ მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ, მე მახსენდება ძალიან სახასიათო ლექცია, ძალიან სერიოზული და გარკვეული თვალსაჩინო სასაცილოც ფილოსოფოს მერაბ მამარდაშვილისა, როდესაც ის საუბრობს, თქვა 70-იანი 80-იანი წლების ერთგვარ მენტალურ ფენომენზე, ხო? ალბათ ყველასათვის ძალიან ცნობილ, თქვა ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდების ფენომენზე, ხო? ის ზოგადად საუბრობს, ამდენად გამოხატავს, ასე თქვა, ცნება შინაარს, ანუ როგორ შეიძლება რომ თქვა კონკრეტული სიტყვა ატარებდეს იმ შინაარს, რომელსაც ეს სიტყვა უნდა ატარებდეს. და სინამდვილეში, ანუ საბჭოთა კავშირზე, როგორც ცნებების გამომცდელზე სიტყვებისაგან. მაგალითად, როდესაც თქვა პრავდა სიმართლე არის სიცრუის მატარებელი, ხო? თქვა გაზეთი პრავდა, რომელიც მილიონობით ტირაჟით გამოდიოდა, ხო, ის არის პირველ ყოვლისა სიცრუის მატარებელი, ხო? და ანუ სიმართლე აღარ გულისხმობს სიმართლეს, გულისხმობს სიცრუეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ანუ ასეთი ცნებების არეულობების სისტემაზე ლაპარაკობს. და ამ შემთხვევაში კანონიერი ქურდების სადმი კეთილგანწყობა ლიტერატურაში თუ კინემატოგრაფში თუ სხვა შესაძლოა განპირობებული იმითაც იყო და რაღაცნაირი პარალელი შორეული, მაგრამ შეიძლება გაგვიჟდეს. დონ ჟუანთან რო კანონიერი ქურდი განსხვავებით ნომენკლატურისაგან, განსხვავებით ინტელიგენციის რაღაცა, ასე ვთქვათ, ფორმებისგან, ან განსხვავებით ხელისუფლებისგან, ისინი არ ტყუოდნენ, რომ ქურდები არიან. ხომ, ანუ ხო, ქურდი ვარ. და ეს გაცხადებულია, მე ნიღაბი არ მიკეთია. მაშინ, როდესაც არის რაღაცა საზოგადოების ჯგუფები და ის ლაპარაკობს საბჭოთა საზოგადოებაზე უმეტესწილად, ასე ვთქვათ, სახელისუფლებო ნომენკლატურაზე, რომელიც გარეგნულად არის რაღაცა მორალის დამცველი და ზნეობის დამცველი, მაგრამ სინამდვილეში ის უარესი ქურდია, ვიდრე შეიძლება ეს იყოს კანონიერი ქურდი, ხო? ანუ, როდესაც შესაძლოა რაღაცა პლუსი არსებობდეს, მხოლოდ ამ ასპექტით რო შევხედოთ აი ამ ფენომენს, როდესაც უბრალოდ ადამიანი არ მალავს, რომ ის არის ცუდი. და ანუ უარყოფითი პერსონაჟი იმასთან მიმართებაში, როდესაც არსებობს ვიღაცა სხვა, რომელიც ამას უარყოფს და უარესი, ასე ვთქვათ, ბოროტმოქმედია ამ თვალსაზრისით. აი შეიძლება რაღაცა ძალიან შორეული პარალელი, მაგრამ დონ ჟუანი სწორედ ასეთი. დონ ჟუანი ასეთია და მოლიერის დონ ჟუანში კი ჩდება, რასაკვირველი აქ არიან ქალები და დონ ჟუანი ქალების გარეშე წარმოუდგენელია და მათი ქმრების გარეშე. და აქ ბუნებრივია ჩდება პრობლემა მისი მორალისა, სოციალური მორალისა და გატეხილი და დაგლეჯილი გულებისა იმ ადამიანების, რომელთაც ატკინა დონ ჟუანმა. დონ ჟუანის კონცეფცია რა არის? ეს მოლიერთან ასეთი თვალსაჩინო არ არის და ეს კი თვალსაჩინო ხდება უკვე მოცარტთან. დონ ჟუანის იდეა გახლავთ ის, რომ ის არის შეყვარებული. ის არის გამოუგნებლად, შემაძრწუნებლად შეყვარებული ვინმეზე. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში. მაგრამ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ეს სიყვარული გრძელდება მხოლოდ ერთი დღით. მაგრამ ეს არის მაქსიმალური. მაგრამ ეს არის უკიდეგანო, მაგრამ ეს არის სრულიად თავგანწირული. ეს არის მართლაც მიჯნაზე, მისული მიჯნასთან სიყვარულის სიცოცხლეს, მაგრამ მხოლოდ ერთი დღით. როგორც აი პეპლის ცხოვრება, ხო? როდესაც პეპელა ცხოვრობს რაღაცა გარკვეული ვადით, მაგრამ ეს არის დიდი ბედნიერება, მაგრამ ეს არის გაელვება. აი დონ ჟუანი ასეთია. ხოლმე მიყვარხარ, მაგრამ ეს სიყვარული გაგრძელდება მხოლოდ რაღაცა პერიოდი, მერე დამთავრდება და გადავა წარსულში. და ბუნებრივ დონ ჟუანი ასეთია. მაგრამ აი ეს ასეთი, მაგრამ ეს საოცარი ვნება, ეს საოცარი ენერგია სიყვარულისა, რომელიც შეიძლება ერთი დღით გაგრძელდეს. ბევრი ამ ადამიანისათვის, რომელიც ეხება დონ ჟუანს, ეს ერთი დღეც კი საკმარისია, რომ მათი 10 ცხოვრება გადაწოდოს. ეს პრობლემა არის. ანუ ეს ადამიანები, ქალები და ძალიან უცნაური რაღაცა ირიბად ლატენტურად შეიძლება ასე ითქვას, რომ ქალების ქმრებსაც კი რაღაცა მიზიდულობა აქვს დონ ჟუანის მიმართ. ისინი გრძნობენ, რომ ხო ეს ამას რზენია, ეს დონ ჟუანი ამას რზენია, ხო ეს ამას რზენი რაღაცა დემონური არსება, ნახევრად ადამიანი, ნახევრად დემონი, მაგრამ ადამიანია ცალსახად. თუმცა მას რაღაცა, ასე ვთქვათ, მისტიკურ და ტრანსცენდენტალურ ფენომენებთან აქვს შეხება. ყველა დონ ჟუანში არსებობს ეს, ხო? მაგრამ უნდათ მიუხედავად ამისა ამ დიდ ნაკადთან, რომელიც მოდის დონ ჟუანისგან, ამასთან შეხება უნდათ. აი მოცარტთან ეს ჩანს.
ჩანს კი არა, ეს არის ესე ვთქვათ უმაღლეს ასე ვთქვათ ფილოსოფიურ მდგომარეობამდე ადის, სადაც მოცარტი გვიყვება დონ ჟუანის ამბავს, ლიბერტინის ამბავს, ანუ ადამიანისა, რომელიც რაღაცა იმორალური თავისუფლების პირობებში არსებობს, სადაც ის უკიდეგანო, ასე ვთქვათ, სიყვარულის პოტენციის მატარებელია, ის საბოლოო ჯამში აი ამ პოტენციით მივა სწორედ იმ ზღვართან, სადაც არსებობს რაღაცა მიღმიერი მეტაფიზიკური კომანდორის ძეგლის სახით, ფეხადგმული კომანდორის ძეგლის სახით, ეს არის მოსიარულე ქანდაკება, რომელიც კოსმოსის, ასე ვთქვათ, წარმომადგენელია, რაღაცნაირად ზღურბლის გუშაგი, მის მიერ დონ ნანას, დონ ჟუანის ერთ-ერთი უიღბლო სატრფოს, უბრალოდ ეს ამბავი იყო უიღბლო, თორე დონ ნანა საბოლოოდ არ გამოდგება უიღბლო შემთხვევით, ფაქტობრივად მოკლული მამის საფლავზე დადგმული ქანდაკება, რომელიც ფეხს აიდგამს და დონ ჟუანთან მოვა. და აი ეს სიკვდილის შემოჭრა, სიკვდილის სახეკხატების, რომელიც დაასრულებს დონ ჟუანის ვნებას და ალბათ დაასრულებს დონ ჟუანის ახალგაზრდობას, ხომ? ეს ამის ძალიან ნიშანდობლივი სიმბოლოა, რომელიც უკვე მოცარტის დონ ჟუანის უვერტიურაშივე, შესავალშივე ისმის გენიალურ და დაუვიწყარ ორ აკორდად, რე მინორად. როდესაც უკვე თავიდანვე ოპერის დასაწყისიდანვე ჩვენ მოცარტი გვამცნობს დონ ჟუანის დასასრულს. ვინაიდან სწორედ ამ აკორდების თვით შემოდის მასთან უკვე კომანდორი. მაგრამ რა არის აქ რა ისტორია არის აქ ძალიან საინტერესოა. ეს ისტორია მევახსენე ლორენცო და პონტე, ლიბრეტისტი, მოცარტმა შექმნა თავისი იტალიური ოპერები, მოგესალმებათ გერმანულად წერდა და მის იდეა იყო რომ გერმანულად ყოფილიყო ოპერებით, რომ იტალიური ოპერის ჰეგემონია იყო დამკვიდრებული ავსტრიის იმპერიაში, სალიერი ცნობილი, ერთ-ერთი მთავარი წარმომადგენელი და ავტორიტეტი იყო ამისა და დონ ჟუანის სამი ოპერა არის, სამი ოპერა იტალიურ ენაზე და სამი ამ ცნობილი ოპერის ლიბრეტოს ავტორი არის სწორედ ლორენცო და პონტე. ლორენცო და პონტეზე შეიძლება ძალიან დიდი ხანი ვისაუბროთ, დონ ჟუანი, ფიგაროს ქორწინება და ასე იქცევა ყველა, ეს არის ასე ვთქვათ ავტორი, ეს კაცია. შემდეგ მოცარტის სიკვდილის მერე ლორენცო და პონტე გადადის ამერიკაში, ბოსტონში საერთოდ წიგნების მაღაზიასაც კი გახსნეს, რომელსაც ასე დაარქვათ ლორენცო და პონტეს წიგნის მაღაზია, მოცარტის ოპერების ტექსტების ავტორი. აი ესეთი კაცია, მაგრამ რაც ყველაზე საინტერესო, ის არის რაღაც ძალიან ნიჭიერი პოეტია და ცოტათი ავანტიურისტი. ჯერტი არის ის ვენეციელი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უნიკალური ისტორიული შეხვედრის ორგანიზატორია ლორენცო და პონტე. ის ვენაში შეახვედრებს მოცარტის დროის დონ ჟუანს, ჯაკობო კაზანოვას, ცნობილს. ისიც ვენეციელია და პონტე და კაზანოვა ერთმანეთს იცნობენ და მოცარტისათვის ძალიან ცოცხალი შთაბეჭდილებაა ეს კაზანოვასთან შეხვედრა. იმიტომ კაზანოვა თავისთავად ძალიან უნიკალური მოვლენაა, უნიკალური მწერალიც გახლავთ, ხო თუ ჩვენ მაგალითად მოვიყვანთ მის მემუარებს, რაღაც დაუვიწყარი შთაბეჭდილებებია, ხო? კაზანოვა, თუმცა აბსოლუტურად განსხვავებული ფსიქოტიპია დონ ჟუანისაგან. არ უნდა აგვერიოს ალბათ ეს ორი ფსიქოტიპი ერთმანეთში, მაგრამ ცხადია მოცარტი საზრდოობს კაზანოვას ტიპაჟით, სწორედ აი ამ მუდმივი რისკის ზღვარზე სიარულით, რაც კაზანოვას ახასიათებს, რაც ცხადია დამახასიათებელია დონ ჟუანისთვის. და აი ეს მრავალი სადაც ცხოვრება არის სასიყვარულო თავგადასავლები და ადამიანი როდესაც მოიხედავს და დონ ჟუანი სწორედ ეს არის. უბრალოდ კაზანოვა არის, რომელიც მუდმივად რეფლექსირებს წარსულს და არა დონ ჟუანი. კაზანოვას წარსულს რეფლექსია ეს არის თავგადასავლები, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ სიყვარულთან არის დაკავშირება. ანუ რა უნდა გაიხსენოს ადამიანმა თუ არა სასიყვარულო თავგადასავლები, ხომ? ანუ კაზანოვა ამას ამბობს. ანუ რაღა არის ცხოვრება თუ კი სიყვარულის ამბები არ არის. და არ ესმის მათი, ვინც რაღაცაირად უგუებელყოფს ამ შესაძლებლობას. მერე რა, რომ რაღაცები არ გამოვიდა. თავარიო რომ ადამიანს კონდეს ამის გახსენების საშუალება. დონ ჟუანი არ იხსენებს ამ ყველაფერს, მაგრამ ფაქტია რომ აი ეს ასობით და ათასობით ადამიანი გულნატკენი, მაგრამ ამ რაღაცა აპოთეოზში მონაწილე სიყვარულისა მოცარტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მჟღერი სიმბოლოა, რომელიც ჩანს კიდეც ლეპორელოს გენიალურ არიაში, როდესაც ის კითხულობს დონ და ელვირასათვის სიებს დონ ჟუანის შეყვარებულებისა და აგერ იმასაც კი ამბობს, რომ 1003 საყვარელი ჰყავდა დონ ჟუანს ესპანეთში, ჩვენს მშობლიურ ესპანეთში, მილეტრე. ეს სრულიად გენიალური ამბებია, მაგრამ ძალიან საინტერესოა ის, რომ
მოცარტისთვის ეს არის ზღვრული სიუჟეტი. ანუ ეს არის გარდამტეხი ამბავი მისი ცხოვრებისთვისაც. მოცარტი, რომელიც არის ნათელი, რომელიც არის ასე ვთქვათ მზიური, რომელიც არის ასე ვთქვათ ენერგიით მატარებელი და მაცოცხლებელი, მართლაც აპოლონური ასე ვთქვათ იმპულსის მატარებელი, ის გარკვეულ ზღვართან დგება, ხომ? 30 წელი. მასთან მოდის აი სწორედ კომანდორის სახით, რომ ასე ვეღარ იქნება, როგორც აქამდე იყავი. ხომ რაღაცა სრულდება, შესაძლოა ახალგაზრდობა გრძელდება, მაგრამ ის მზიური ხანა დასრულდა ადამიანის ცხოვრებაში. ნუ დანტეს ასე ვთქვათ დიდებული პოემის დასაწყისი რომ გავიხსენოთ, ხომ, როდესაც ნახევარი ცხოვრების გზა გაანვლე, ასე იწყება. ნუ მოცარტის შემთხვევაში ნახევარი ცხოვრება არ გამოსდის, 30 წლის იყო, მაგრამ მას სულ რაღაც 5 წელიწადი ჰქონდა სიცოცხლისა დარჩენილი, მოგეხსენებათ 35 წლის ასაკში გარდაიცვლება. მაგრამ სწორედ ეს ინტონაციები ისმის დონ ჟუანიდან. სწორედ აი ამ რაღაცის დასრულების და რაღაცის ცვლილების მნიშვნელოვანი მეტაფიზიკური თუ ფსიქოლოგიური თუ ემოციური ცვლილების ეტაპი. პიტერ შეფერმა და მილოშ ფორმანმა ეს სახეხატება კომანდორისა დაუკავშირეს მოცარტისათვის მამას, ლეოპოლდ მოცარტს, სადაც ვისაც ბუნებრივი ახსოვს ეს გენიალური ფილმი ამადეუსი, ის ახსოვს რომ დონ ჟუანის ეს ამბივალენტურობა, ეს აკორდები მამის სახეხატებასთან არის დაკავშირებული, მამის სიკვდილთან და მამის ასე ვთქვათ დაძლევასთან ადამიანის მხრიდან საკუთარ თავში, ხო? აი ეს რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი, შეიძლება ასე ითქვას, მოდელი მამისა და შვილის ურთიერთობისა, ხო? თუმცა მრავალნაირი ინტერპრეტაცია შესაძლოა არსებობდეს. არსებობს უამრავი ისტორია თუ როგორ წერდა მოცარტი ამ ოპერას. არსებობს გენიალური მოგეხსენებათ მოთხრობა ედუარდ მიორიკესი მოცარტის მოგზაურობა პრაღაში. მოგეხსენებათ პრაღისთვის დაიწერა ეს ოპერა, იმიტომ რომ ვენელები ვერ უგებდნენ მოცარტს აბსოლუტურად, დიახ, ეს მორალისტი ვენელები და ვენა და ავსტრია ეს დღეს არის, სადაც ყოველფეხის დაბიძე მოცარტის გამოსახულებიანი შოკოლადის შეხვდება და ყველაფერი მოცარტთან არის დაკავშირებული, მაგრამ ეს არის იმპერია, რომელმაც უგუებელყო და უარი თქვა მოცარტზე. ხო, ანუ აბსოლუტურად ვერ აღიქვა. მოცარტი გაიქცა ზალცბურგიდან, სადაც დღეს მისი სახელობის ფესტივალი და ყველაფერი მოცარტთან არის დაკავშირებული, მაგრამ მოცარტი გარბის ზალცბურგიდან. ის მას ზულს ზალცბურგი, ხო? და პრინციპში მთელი მისი ბრძოლა, ეს არის ბრძოლა ამ იმპერიასთან, რომ ის გადარჩეს, ფიზიკურად გადარჩეს. და ჩვენ ვიცით შედეგიც, ხო? მოცარტის სიკვდილი რაღაცა სიმბოლოა ეს, ხო? როდესაც მას მაწანწალებთან ერთად კრძალავენ, ანუ მას ცალკე საფლავიც კი არ აქვს, ხო? თუმცა ეს კიდე იმ დროის ეთიკასთან არის დაკავშირებული, უბრალოდ ნორმებთან. მაგრამ აი დონ ჟუანს იღებს პრაღა, ვინაიდან პრაღა იმპერიის პროვინცია, დიდი და დიდებული პროვინცია, მაგრამ უფრო თავისუფალია ამ არისტოკრატიული თვალთვაქცური ეთიკისაგან. რაც თავარია დონ ჟუანში ისმის ძალიან უცნაური პირველი მოქმედების დასასრულს ძალიან უცნაური ხმები, სადაც დონ ჟუანი როდესაც სტუმრებს მოიწევს თავის სახლში, აი ეს ნიღბოსნებს და ეს ნიღბები ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? იქ მღერიან ძალიან უცნაურ ჰიმნს გაუმარჯოს თავისუფლებას, ვივა ლა ლიბერტა. აქ ცხადია ჩვენ ბუნებრივია გვიჩნდება გარკვეული შეკითხვები და აზრები მოცარტის მასონურ ლოჟაში ყოფნის გამო, ესე ვთქვათ, გვირგვინოსანი იმედი ასე ერქვა ამ ლოჟას, გულისხმობდა სწორედ თანასწორობის იდეას, ხომ? და მე იმდენჯერ ვახსენებ ამ საკითხს ალბათ ერთ-ერთ საუბარში ჩვენ დაუბრუნდებით ამ ამბავს, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესოა სწორედ აი ეს ამბივალენტურობა ამ პერსონაჟისა, ხომ? სადაც აი ამ ტოტალურ ამორალურობაში შესაძლოა ეს ანტიგმირი რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი დამაფიქრებელი იყოს ყველა ჩვენგანისათვის, ხომ, ადამიანებისათვის, რომელშიც ცხოვრობს ეს ვნებიანი, ინსტინქტური, ასე ვთქვათ, არსება, რომელიც მთელ თავის ენერგიას ხარჯავს იმაში, რომ ფიზიკური, ასე ვთქვათ, სიცოცხლის განმამტკიცებელი, ასე ვთქვათ, ელემენტები და ენერგიები შეივსოს და შეავსოს გარემოც, ხომ?
ძალიან საინტერესოა ის რომ მოცარტი რაღაცნაირად განსაკუთრებული აგზნებულობით წერდა მუსიკას, მოგესწრებათ მოცარტი ძალიან სწრაფად წერდა მუსიკას, ანუ ის თავში გროვდებოდა ეს იდეები და ასე ჩაწერა ხდებოდა ძალიან მაგრამ იმდენად რომ სკანდალამდეც კი მიდიოდა, მაგალითად ცნობილი ლეგენდა იმის შესახებ რომ მოცარტს უვერტურად ეს გენიალური უვერტურა დაწერილიც კი არ ქონდა დონ ჟუანის პრემიერამდე, ეს მართლაც ასია, წინა ღამეს ფაქტობრივად მან დაასრულა დონ ჟუანის უვერტურა და ის სულ ამბობდა რომ ვერტოჩებო მე მაქვს თავში უკვე სულ დავждე და ჩავწერო. და ასე იყო. აი ეს რაღაცნაირი მდგომარეობა, სადაც ადამიანი მუდმივად ზღვარზია, ხომ? აი სადაც რაღაცები თითქოს ვერ უნდა მოესწროს და ამას ყველაფერი ესწრება და აი ეს მხიარული დრამა, ასე ეწოდება სხვადასხვა დონ ჟუანს, აი ეს ექსტაზი, ეს ქარიზმა ეტყობა მთელ ამ ისტორიას, რომელიც დღემდე ჩვენზე გამაოგნებელ შთაბეჭდილებას ახდენს და ისევ გვაფიქრებს იმის შესახებ, თუ რა მრავალგვაროვანია ადამიანი და თუ როგორ შეიძლება რომ თანაარსებობდეს ადამიანში რაღაცა დიდებული და რაღაცა საშინლად მძიმე ანგელოზი და დემონი მართლაც როგორ შეიძლება რომ შეხვდნენ ერთმანეთს ადამიანის ასე ვთქვათ სუბსტანციაში და დონ ჟუანი ამის ყველაზე ნათელი მაგალითია. ეს ოპერა კი პრინციპში ძალიან საინტერესო დონ ჟუანის ამბავს გვუყვება, უიღბლო დონ ჟუანის, იმიტომ რომ მთელი ოპერის განმავლობაში მე ხელთ მაქვს ერთ-ერთი ყველაზე დიდებული ჩანაწერი თქვათ ამ ოპერისა დონ ჟუანი ვერცერთ ჯერზე ვერ მიაღწევს წარმატებას. ანუ ლეპორელოს სია ვერ შეივსება, ვინაიდან ის უკვე ზღვართან არის მისული და ახლა კი გააზრებაა საჭირო თუ რა გაიარა დონ ჟუანმა. მაგრამ ეს ქარიზმა, ბუნებრივია ეს ქარიზმა ჩვენ სწორედ ამაზე გვაფიქრებს, ხომ? ადამიანის მრავალგვარობაზე და მრავალ სახოვანებაზე, რომელიც მოცარტის მუსიკიდან პირდაპირ ასე ვთქვათ ფილოსოფიად ჟღერს.